აზიური ფაროსანაც განადგურების მიზნით ჩოხატაურისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში მოიზიდე და გაანადგურე სადგურებია დამონტაჟებული. ფერუმონების მეშვეობით კონკრეტულ ლოკაციაზე ხდება მავნებლის მოზიდვა და ტარდება წერტილოვანი შეწამლითი სამუშაოები. სესის ინფორმაციით გურიაში 6000-მდე ფერომონია დამონტაჟებული, დასავლეთ საქართველოს მასშტაბით კი 50000. ღონისძიების მიმდინარეობას აზიური ფაროსანას საკოორდინაციო შტაბის წევრებთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. აღსანიშნავია, რომ დღეიდან იწყება თერმული ნისლით წამლობის ახალი ეტაპი, რომელიც მავნებლის მოზამთრე ფაზის დაწყებამდე გაგრძელდება. გურიის რეგიონში სამი მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს ფერომონების განთავსება მოიზიდე და გაანადგურე კამპანიის ფარგლებში. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში 1500-მდე ფერომონია დამონტაჟებული. წამვითი სამუშაოები განვახორციელეთ, სადაც მოსახლეობამ თვალნათლი დაინახა აღნიშნული კამპანიის შედეგი, თუ რამდენად ეფექტურია აღნიშნული მწერლის წინააღმდეგ ის სამუშაოები, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის ჩართულობით. მთლიანად დასავლეთ საქართველოში გადავანაწილეთ რამოდენიმე დღეს წინ 50000 მეტი ფერომონი. ეს მნიშვნელოვანია, რომ ფერომონმა მოიზიდოს ეს მავნებელი და ჩვენ უშუალოდ ვიწყებთ როგორც ცივი შესხურებით, ასევე თერმონისლი დამუშავებას უახლოს პერიოდში. ეს მნიშვნელოვნად შეამცირებს მავნებლის რაოდენობას. მაგალითად, გურიაში გადანაწილებულია 6000-ზე მეტი ფერომონი, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ მინიმალურამდე დავიყვანოთ რიცხოვნობა მავნებლის. ასევე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია უშუალოდ მოსახლეობის ჩართულობა, გამომდინარე იქიდან, რომ რაც უნდა გააკეთოს სახელმწიფო, მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობამაც უზრუნყოს თავისი საკალმიდამო ტერიტორიების შეწავლა და დამუშავება პრეპარატებით. დაგიდეს რაღაც მრგვალი რაღაც, რომელმაც მიიზიდა ეს ფაროსანა და დაწნდა და ჩამოცვინდა ძირში ყრია ყველა ეგერ წელს, აა შედეგს ვხედავთ აგერ, ძალიან ბევრი არის განადგურებული.